განტვირთვის, ცეკვის და ახალი ადამიანების გაცნობის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება ღამის კლუბები ამ დრომდე დახურულია. ვაშინგტონში მ-18 ქუჩაზე არსებული ბარიკი პანდემიის მერეც აღარ გაიხსნება. მ-18 ქუჩის ლაუნჯი იყო სახლი მუსიკოსებისთვის, დიჯეებისთვის, რათა შეექმნათ შესანიშნავი ნამუშევრები და ამით სიამოვნება მიეღოთ მათაც და გაეზიარებინათ სხვებისთვისაც. ტომას ბლოდენტი ESL კლუბის ყოფილი დიჯეია. ეს არის ეპოქის დასასრული. დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის ეპოქის დასასრული ბევრი მუსიკოსისთვის. ჩვენ არ გვაქვს სახლი, სადაც შევქმნით და გავაჟღერებთ ჩვენს მუსიკას. ჩვენ მქონდა შემოქმედებითი თავისუფლება, რაც აღარ გვაქვს. კლუბი ESL ვაშინგტონის ღამის ცხოვრების ერთ-ერთი მთავარი ეპიცენტრი იყო. მისი მფლობელები შიშობენ, რომ ისტორიული კლუბის დასასრული მოახლოვდა. პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვები შეუძლებელს ხდის კლუბურ ცხოვრებას. 2 მეტრის დაშორება იქნება თუ შეზღუდული კომუნიკაცია ბარმენთან. ეს ყველაფერი კლუბურ ცხოვრებას შეუძლებელს ხდის. ფარიდნოური ბარის თანადამფუძნებელია. ის ამბობს, რომ ბარს 25 წლიანი ისტორიის აღნიშვნა ოქტომბერში სურდა, თუმცა ეს შეუძლებელია. რა გეგმები გაქვთ პანდემიის მერე? ცდით თავიდან შექმნათ ახალი სივრცე? დიახ, ვცდით. ზოგიერთი ამბობს, რომ ინსტიტუციები არ ხვდება. ჩვენ ახლახან შეგვისრულდა 25 წელი. პანდემიამ ძალიან დაგვაზარალა და ნაგებობის დაქირავების კონტრაქტიც ამოიწურა. ფიქრობთ, მუშაობა ამ მაღალ ნოტზე დავასრულოთ? რა ფორმით და როდის არავინ იცის, თუმცა კლუბი შესაძლოა სახეცვლილი დაბრუნდეს. ამის იმედი ვაშინგტონელებს ნამდვილად აქვთ, რადგან კლუბმა უკვე შექმნა ისტორია და ამ ისტორიის გაგრძელების სურვილი ჯერ კიდევ არის.